შეწყდეს სახელმწიფო რეკეტი და მოვითხოთ ფიქსირებულ გადასახადს. ამ მოთხოვნით გამოდის დღეს ხალხი. იმიტომ რომ 153 მუხლის თანახმად, რომელიც შემოღებული იქნა, რომელიც უნდა გაუქმდეს, ამას მოითხოვს ხალხი. იმიტომ რომ ყოველთვის, როცა სახელმწიფოს დაჭერდება თუ ხელისუფლებას დაჭერდება არჩევნები თუ სხვა რამიტომ ფული, ყოველთვის ამ ხალხის კისრიდან იღებენ ამ თანხას. რამდენი შედის დღეს მაღაზიიდან ბიუჯეტი ფული? და ფიქსირებული შემდეგ რამდენი შევა ეგეთ მიანგარიშა?